ჩვენი პროგრამა ასეა ბატონებო, ახლა სულ რამდენიმე წუთი დაგვჭა განსაკუთრებული და ამაღელვებელი. ახალგაზრდებს ექნებათ ბოლოში ეს სწორედ ამის საშუალება. თუ ვინმეს რაიმე განსაკუთრებული ვიცი, ძალიან ბევრ მოგთხოვა, რომ აქ სურვილი რომ მიულოცონ. ცხადია, რომ ამის საშუალება, არ ვიცი, ყველას აქვს, ყველა მზად არის აქ და ყველას უნდა რომ გამოსვლა გააკეთოს. ეს თუ რაიმე განსაკუთრებულია, უნდა მივცეთ საშუალება. მე ისევ მინდა ვთხოვ დამფუძნებლებს სცენაზე ამოვიდნენ, ორგანიზატორებს, და ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, რომ გამოვიდა კალენდარი, პატარა კალენდარი რომან რურუას ძალიან კარგი სიტყვებით და მომდევნო წლის ჩვენს დიდი რაოდენობით დავეჭდეთ, ბევრ ოჯახში მინდა შევიდეს და იყოს პირველს გადავცემ სწორედ დღეს აიაგერ ეხლა მოვიდა სტამბიდა და ბატონ რომან რურუას მასთან არიცოდა და მისთვის სიურპრიზი ამას ის რომ გადავცემ და მეორე კიდე რომ ძალიან კარგად უჭრის ხელი, კარგად წერს და ჩვენ განსაკუთრებული კალამი, რომელსაც აწერია რომან რურუა. ეს არის ჩვენი ორგანიზატორებისაგან მინდა გადავცემას. მე მინდა ვთქვა, რომ გუშინ პატრიარქმა აი ეს წიგნი გადაცა საჩუქრად. ჩვენ ვინც ვიყავით იქ, პირველად ნახეთ ეს წიგნი. აი რასაც ხედავთ, იქ პატრიარქთან, პატრიარქის სახელთან არის დაკავშირებული, მან გადაცა საჩუქრად ეს წიგნი. ეს ბატონ რომანს ვთხოვი, რომ აქეთ წამოგვიღო, რომ გვეჩვენებინა ყველასთვის, რომ აი ესეთი მნიშვნელოვანი საჩუქარი მიიღო გუშინ პატრიარქისაგან. დღეს გამოცხადდა, რომ ყოფილი ვიცე-პრემიერი და პრემიერ-მინისტრი აზერბაიჯანის, ახლა არის ჭიდაობის საერთაშორისო ორგანიზაცია, რომლის ხელმძღვანელი, და მან დარეკა და თქვა, რომ ბატონი რომანი წარდგენილია და როცა მაისში შედგება, ესაზე ჩვენ საუბრობდით, საქართველოში ჩამოდის 25 ოლიმპიური და მსოფლიო ჩემპიონი ბატონი რომანის პატივსაცემად. ეს იქნება ძალიან ყველამ გამოთქვა სურვილი, რომ მაისის თვეში აი ამ დიდ დღეზე ბატონი რომანის პატივსაცემად ჩამოვიდნენ. და ძალიან დიდი რამ მზადდება და ამ დროს ფილა დააჯილდოებს ბატონ რომანს, ფილას ყველაზე უმაღლესი ჯილდო რაც კი გააჩნია, მაშინ საქართველოს ჩამოვე ჯილდო და მიიღებს რომან რურუა. ეს ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა. გუშინ როცა პატრიარქთან ვიყავით, ეს სურათი თვითონ მასაც გაუპირდა, მინდა ამით თქვენც რაღაცა რადგან იღებენ. ეს სურათი ბევრი ეჭოს მართლაც, რომ სულ 2-3 თვის წინ აღადაღებული. ნახეთ პატრიარქი აი როგორ გამოიყურება, როგორ განწყობაზია ბატონი რომანთან მისი შეხვედრა, აი განათდა, ყველაფერი განათდა. გრემოში და ნახეთ პატრიარქი როგორ, მე მსგავსი სურათი ძალიან მინდა, იმიტომ გავაკეთეთ ეს, აი ესე რომ ყოფილიყო კალენდარი, არა ცალმხრივი, არამედ ორმხრივი და ყველა ამის იმიტომ თანაც წარწერა გავაკეთეთ ეს, როდის არის ეს გადაღებულია სვეტი ცხოვლობას და პატრიარქმა საკურთხეველში მიიწვია ბატონი რომანი და აი აქ აწერია ყველაფერი, იქ არის გადაღებულია სურათი. ეს არის რაღაც უნიკალური ალბათ მისთვის და მისი ოჯახისათვის. აი ესეთი ჯილდო თებერვალი დავით აღმაშენებელთან არის დაკავშირებული და ეს სურათიც, ლექსიც, რომელიც დღეს აქ ბატონმა ტარიელმა და ბაგრატოვანთა გვარი ბატონია ტარიელ ხარხელაური გელათშია გადაღებული, გელათის მეცნიერებათა აკადემიის კედლებში. ეს კალენდარი მართლა ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, ძალიან ბევრ ოჯახში გვინდა შევიდეს, 10000-მდე ძალი გვინდა გამოვეცით, პირველი 1000-სალი აქ მოვიტანეთ, იმიტომ აკეთებთ ამ შემოწირულობას, რომ შემდგომი კიდე დანარჩენი გამოვიტანოთ, რომ ძალიან ბევრ ოჯახში შევიდეს ეს კალენდარი, რომ ძალიან ბევრმა ნახოს აი ის, რაც დაკავშირებულია ბატონ რომანთან. ჩვენ დღეს რაც მოისმინეთ აქ ბატონმა იზამ, რაც გააკეთა, ეს საოცარი პიროვნებაა ბატონ იზამი და დიდი მადლობა უთხრა მას, ძალიან ბევრი იმუშავა, შეცვალა თავიდან ბოლომდე თავის პროგრამა და ჩვენი დიდი სურვილია, რომ პირველი ჩასვლა თბილისის შემდგომ ზუგდიდში იქნება და ბატონი მურმა ნაჭღებია პატრონობს ამ საქმეს.
მან თქვა დღეს აქ არესრება, მაგრამ ბატონი ბურმა ნაჭებია, ბატონმა უთარპაცაციამ იქ ძალიან დიდმა შემადგენლობა მოითათვირეს და ბატონი ბურმა ნაჭებია იქნება, როგორც იტყვიან ამ საქმის დიდი მასპინძელი, რომ უამრავ ადამიანს საჩუქრად გადაეცეს ეს კალენდარი. ასევე მე ვიცი, რომ დღეს აქ ქუთაისის დელეგაცია ჩამოვიდა, ბატონი ენდი გოგლიჩიძე, რომელიც საორგანიზაციო ჯგუფში იყო, ბატონი ვიტალი ხაზარაძე აქ არის, მას აქვს კიდე ძალიან დიდი სურვილი, ესენი ისპირონებები არიან, რომ ვიცით, ძალიან ღირსეულად გააკეთებენ. სენაკში ბატონ დემურ გადელიას აქვს ეს სურვილი, აქ ესრება დღეს და მივესალმოთ, ძალიან ღირსეული გამორჩეული კაცია და ვიცით, რომ ასევე ბატონ ვიტალისაც ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს განწყობა აქვს. ბატონმა ფრიდონ ინჯიამ პირველი 2000 ლარი გადარიცხა იმისათვის, რომ შეშეძენილი იქნას და კიდე შემდგომში აპირებს ამას, ძალიან სასიამოვნოა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ფოთთან აქ ისეთ საინტერესო პიროვნებები არიან, ბატონ პეტრე პერაიას აქვს კიდე რაღაც განწყობა, ვანში ბატონ მელორდ ხეშელაშვილს. ეს სპექტაკლი უნდა ჩავიდეს ბევრგან ჩვენ მაისამდე, ვისაც ექნება სურვილი და ძალიან ბევრ ადგილზე, სადაც საუბარია იმაზე, რომ რუსთაველის 26 ნომერში იქნება ეს კალენდარი წარმოდგენილი. ეს არის საჩუქრების მაღაზია ლაღიძის ყლების გვერდით. ძალიან ბევრ ადამიანს მინდა თქვენს ურჩიოთ და გვერდში დაუდგეთ და ტელევიზია ქართული ძალიან ბევრი ვინმე გაიგებს ამ დარბაზში პირველად, რომ ტელევიზია ქართული ძალიან ცნობილმა ადამიანებმა დააფუძნეს. ბატონი რეზო ჩხეიძე იყო დაკავშირებული და ბატონი მერა ბერძენიშვილი ამბობდა იმას, რომ შეკრება ჩაატარა რამდენიმე, რომ ისეთი ის ყოფილიყო, ისეთი ჰიმნით გახსნილიყო, აი როგორც რემია იხსნებოდაო და რამის ყველას გვინდოდა, რომ გეყურები, აი ესეთი რამ. თვითონ ბატონი მერა ბერძენიშვილი აკეთებდა ამას ყველაფერს. არ არის დღეს ეს უდიდეს პიროვნება, მერა ბერძენიშვილი არ არის დღეს ბატონი რეზო ჩხეიძე. და ჩვენ დიდ პიროვნებას თხოვეს ბატონ რომან რურუას და ერთი ტელევიზია ალბათ სოფლიოში, რომელსაც უდგას ოლიმპიური ჩემპიონი, სოფლიო ოთხგზის ჩემპიონი, დირექტორი ამ ტელევიზიის, პროფესორი, დღეს აი აგერ ვისაც მიყავდა ჩვენს გვერდით, თქვენს წინაშე გამოდიოდა, ეს ძალიან ცნობილი და ესეთი პიროვნება გახლავთ და ამიტომ ძალიან სასიამოვნოა. და ამავე დროს არის კიდე ბატონი ოჩიგავა, რომელიც არ არის დღეს აქ არესრება, ეს სამი სამეულია სათავეში. მე დარწმუნებულია, რომ ამ ტელევიზიას ყველას მხარდაჭერა ექნება, ყველას გვერდში დგომა ექნება, მინიშნებულია კიდევაც ყველაფერი აქ, აი ამაზე, რომ აი ასეთი დიდი პიროვნებები უდგანან სათავეში. ბატონი რამაზი მორიდებულია და მითხრა, რომ მე ამაზე ვერ ვილაპარაკებოდა, ამიტომ მე დამიტყო ამის სათქმელი და მე მინდა გითხრათ, რომ ბედნიერია ქვეყანა, როცა ასეთი პიროვნებები ყავს, ერთ ტელევიზიას ასეთი პიროვნება, როგორც სააქციო საზოგადოების თავმჯდომარე ბატონი რომან რურუა. შემდგომში ბატონი რამაზი, რომელიც აქ ჩვენთან ერთად დღეს არის, და ბატონი პროფესორი ოჩიგავა, რომელმაც თავის სადოქტორო დისერტაციას ავსტრალიაში დაიცვა და ახლაც იქ არის. ეს ტელევიზია ფრანგულ სატელიტზე ეუტელსატზე ერთადერთი ტელევიზია, რომელიც მოწონებულია და იქ არის. ძალიან დიდი მადლობა, რომ სილკნეტმა, მაგტიკომმა, ბაიდი ვიდეომ და არის საშუალება რომ უყურონ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ როცა ის ორი დიდი პიროვნება არ არის ოცხალი და ასეთი დიდი კაცი უდგას სათავეში, ამ ტელევიზიას დიდი ქართული მისია აკისრია და სხვანაირად ქართულს გარდა არაფერი არ იქნება იქ, სადაც ბატონი რომან რურუაა. იმიტომ არის მისი სიტყვები აქ: ქართული მხოლოდ ქართული გზა, ქვეყნის გადარჩენის სხვა გზა არ არსებობს. ცნებიან ყველანი, ვინც ამბობენ, რომ ქვეყნის გადარჩენა ქვეყნის გარეთაა, ქვეყნის გადარჩენა ქვეყნის შიგნითაა, გარეთ მეგობრები უნდა ვეძებოთ და არა პატრონები. ამ განწყობით მოდის ახალგაზრდობა, მოდის პოეზიის ძალიან დიდი პიროვნებები. ბატონი ოთო ფალიანი მინდა მოვიწვიო აქეთ სიტყვის სათქმელად. ახალგაზრდები არიან, მე ძალიან მინდა, რომ ჩემი ბიჭი ამ თაობაზე გაიზარდოს და ახალგაზრდები არიან და მე ჩემს ბიჭთან ერთად ვარ მოსული აქ, ჩემს გიორგისთან ერთად. მინდა, რომ მომავალ თაობას კონდეს ის განწყობა, რომელიც უფროს თაობას ჰქონდა: ქართული, ძლიერი და კაცური. თხოვთ ახალგაზრდებს, მოძანდეთ ბატონო ოთო, მოძანდეთ. აი როგორი პოეტი გვყავს, აგენ ნახავთ ახლა.